მოგესალმებით მეგობრებო, სოციალური მედიის გამოყენება ზრდის დეპრესიის რისკს, ახალი კვლევებია, რომლის მიხედვითაც ყოველი დამატებითი საათი გატარებული სოციალურ მედიასთან დაახლოებით 13% ზრდის დეპრესიის რისკს. სოციალურ მედიას როცა ვამბობთ, რას გულისხმობთ? ფეისბუქი, ინსტაგრამი, ტვიტერი, მათ შორის ტიკტოკი და ესეთი, ანუ YouTube-იც გაჩნია, როგორ შეხედავ და როგორ გამოიყენებ. ანუ ჯამში ზრდის ამ რისკებს, დეპრესიის და შფოთვის რისკს. რატო? ძირითადად იმიტომ, რომ ადამიანი უყურებს იდეალიზებულ ცხოვრებას, მაგალითად ინსტაგრამზე, და სურათებს რო უყურებს, ადარებს თავის თავს, სხვის ცხოვრებას, თავის ცხოვრებას, სხვები მოგზაურობენ, კარგად არიან, თვითონ ვერ მოგზაურობს, სხვების ბედნიერ სახეებს ხედავს, ადამიანი ხო ძირითადად ისეთ სურათებს დებენ, სადაც ბედნიერები არიან და არა უბედურები, და როცა უჭირთ, მაშინ არ იღებენ ძირითადად სურათებს, იღებენ როცა კარგად არიან და კაი დღეები აქვთ. ასე რომ ძირითადად ხედავენ სხვის კარგს და როცა ახსენდებათ და უყურებენ თავის უარყოფით თავის სირთულეებს, ეს იწვევს დეპრესიას და შფოთვას. ან ლოგიკურიც არის ეს, მაგრამ კვლევებითაც დადასტურებულია და საკმაოდ მნიშვნელოვანი სიახლეა. ასევე კიბერბულინგი არის მნიშვნელოვანი თემა, როცა ადამიანები ერთმანეთს ძალიან ადვილად ლანძღავენ და შეურაცხყოფას აყენებენ სოციალურ მედიაში, ეგ დამატებით შფოთვას ზრდის. ასევე დამოკიდებულება ფომოს ეძახიან, ანუ fear of missing out, ესე ქვია. ეს ნიშნავს, რომ მუდმივად იმხელა ჩართულობა გაქვს სოციალურ მედიაში, აბა იმ რა კომენტარი დაწერა, აბა ამან რა დაწერა, სულ მიჯაჭული ხდები, დამოკიდებული ხდები ტელეფონზე, მუდმივად ამოწმებ და ეს დამატებით ზრდის სტრესს. რაც შეეხება სხვათა შორის იყო კვლევებში ასევე დადებითი მხარე, დადებითი მხარე განსაკუთრებით ეხებოდა იმ ადამიანებს, რომლებიც support groups ქვია, ანუ მხარდაჭერით ჯგუფები როა, ან სამედიცინო გვერდები, მათ შორის სამედიცინო ჯგუფები, სამედიცინო არხები, ნუ ჩემ შემთხვევაშიც ვიტყვი, რომ ეს ჩემი აზრით პოზიტიურია, რომ სადაც ინფორმაციას ეცნობი და უფრო მეტად აუმჯობესებს ადამიანის ცხოვრების ხარისხს, იმიტომ რომ ხშირად ადამიანები, აი უბრალოდ თქვათ, ან დაგუგლით, ან ექიმთან ვიზიტით და შემდეგ, ან ძალიან დიდ სტრესს იღებენ სამედიცინო კუთხით, და როცა ეცნობი რეალურად ინფორმაციას სხვადასხვა კუთხიდან, მათ შორის თუნდაც სხვა ადამიანებისგან, ვისაც თქვათ რამე ქრონიკული დაავადება აქვს და ამის გარშემო ერთიანდებიან ადამიანები, ცხოვრების ხარისხი უმჯობესდებათ. ანუ ესიც იყო კვლევაში, იმის თქმა მინდა, რომ ჯანმრთელობის კუთხით სოციალური მედია შეიძლება იყოს, სოციალურმა მედიამ დადებითი როლი ითამაშოს ადამიანის ჯანმრთელობაზე, თუ ჯანმრთელობის კუთხით არიან ორიენტირებულები. აი ეს არის. ხო, საკმაოდ საინტერესოა, ჩემი აზრით საინტერესო დასკვნების გაკეთება შეიძლება. ის ძალიან მნიშვნელოვანია, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ არ შევედაროთ ჩემი აზრით სხვებს და მეტი ავთენტურობაც იქნებოდა კარგი, იმიტომ რომ აი ეს, რომ იდეალიზებული ცხოვრება და იდეალიზებული წარმოდგენები ადამიანებს, ადამიანებს რაც აქვთ, მხოლოდ დეპრესიას შფოთვის მომტანია და ვერ იტყვი, რომ ეს მოტივაციას მოგცემს. ანუ დილით რო დგები და უყურებ ვიღაცის იდეალურ ცხოვრებას, ეს შენთვის მოტივაცია არ არის, უფრო მეტად არის სტრესი. შესაბამისად, უფრო რეალისტური და ავთენტური, უფრო ნამდვილი, ჩემი აზრით, უფრო მეტად გაუმჯობესებს ადამიანის ცხოვრების ხარისხს. ეს იყო რისკს თქმაც მინდოდა. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი, გამოწერეთ, მადლობა ყურადღებისთვის.